გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ალბათ გაგიკვირდებათ ამ სურათი რატო დევს და საერთოდ ამ ვიდეოს რატო ვიღებ. ამ ვიდეოს იმიტომ ვიღებ, რომ გაგაგებინოთ რა ივენთებს ვატარებ და როდის. მოკლედ save gold-ი, აი მაგალითად save gold-ი, იმიტომ არის save gold-ი, save gold-ის სურათი იმიტომ დევს, რომ 10 დღეში ვაპირებთ save gold-ის გაკეთებას. ჩემ მეგობარს რაღაცა რემონტი აქვს და 10 დღის განმავლობაში ვერ გააკეთებს, gold ჩამოვაგდეთ, დავმინავთ და ტანკი ონლაინზე, ტანკი ონლაინის გვერდზე გამოვაქვეყნებთ ქართველები. ეს თქვენ გასაგებად. კარგით, ახლა შემდეგი, ანუ ჩავატარებთ სხვადასხვა ივენთებს და სხვადასხვა იმებს. შემდეგი Hornet Fire. Hornet Fire ჩატარდება ხოლმე ქართველებთან ერთად ასევე Polygon CP. ასევე Hornet-ის რელსაც. Wasp Fire-ში ჩატარდება, ძალიან მაგარია. კაროჩე, ერთი სიტყვით ქართველებს მე ტანკი X-ზე გამოვაქვეყნებ Wasp Fire-ს Hornet Fire-ს, როდესაც გადავწყვიტავთ. ასევე Save Gold-ზეც გადავწყვიტავთ რაღა და ანუ გამოვაქვეყნებთ პოსტ დავწერ. მე და ჩემი მეგობრები შევიკრიბებით როგორმე, ასევე დავმინავთ Wasp Fire-საც. გავაკეთებთ აუცილებლად Hornet რელსაც გავაკეთებთ და რავი რა. იმიტომ ვაკეთებთ ამ საერთოდ ამ ვიდეო, რომ მეთქი გაგაგებინოთ მეთქი თქვენ, რომ როდის ჩავატარებთ Save Golds, Hornet ხრ-ს, Wasp Fires და ასევე Save Goals. მოდით კარგად ბრძანდებოდეთ, მე უკვე ყველაფერი ვთქვი, ალბათ გასაგები იქნება. ეს ყველაფერი ჩატარდება 10 დღის შემდეგ, რომელთაც ახლავე გეტყვით 15 რიცხვში, 15 რიცხვში ყველაფერი გაკეთდება 15 რიცხვში. იქნება Save Gold-ი 9 საათზე. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად.